თქვენი დედა მოტყანმე. სად ყრიხართ ქალო, სადაა? მეორე დღე დაიწყო. ვაიმე, რა გაღრიალებს? გელა გოჩას დაბადების დღეზე ვიყავ. გაგაგენებ და გაგაგოჩებ მე შენ რა. რას გავხათ რა არის ეს ა? დეიგდეთ აქანა. ტელეფონს რატო არ იღებდით არც ერთი? ო, დაგვიჯდა და ეხლა დამტენს ხო არ წავიღებდით. აი ფოტო დავდეთ და დაჯდა რა. გავსხლით რეკვითა. მთელი ღამე არის დაბადების დღე არ გამიგია მე. რა გინდა გოგო, გადაკტეხო ხერხემალში თუ რა გავაკეთო მითხარი? აუ იცი რა კაი იყო. დავლიეთ. ვიცეკვეთ, მერე რაღაცა გაგვასინჯეს სვეტკობა ნარკოტიკი. აგრა გავერთეთ რა. მერე შაურმები ვჭამეთ. რა თქვი გოგო? რა იყო? რა იყო, რა იყო? სვეტკურათაც ხო არ მიეცი ვინმესა? შენი ფეხი აღარ ვნახო ვაკეში. წნეთში ვიყავ. წნეთიც ვაკე არის. ლემონა. რასაა რო ამბობს ეს, ა? აუ ბაქა, მართლა არაფერი დაგვიშავებია. უბრალოდ ძალიან მაგარი დრო ვატარეთ. ეგ დაშავება არ არის, გოგო. არ არის, გეკითხები ერთი. რა იყო დაშავება? ჩეკა შაურმა არ ქონდა დაჭამი და ჩვენ გავასინჯეთ. რებს ბოდავ გოგო, რებს ბოდავ, ჰა? არ უნდა გაგვეშვა ესენი. გითხარი მე შენი. რა ვიცოდი, ძმაო, ასეც გადაირეოდნენ. ხედავ როგორ დაიწყეს ჩვენი სახელის გატეხვაი. აუ, კაი, რა თენგორეებს ამბობ. ხმა ჩაწყვიტე თორე მიგაზილე კედელზე. რეკორდული სისწრაფით აიწყვიტეთ. ვიღაცა პიდარასტის კამები ჩაიცვით და მეორე პიდარასტის დაბადების დღეზე წაეთერით. თანა კიდე ნარკოტიკები გადაყლურწეით. დააუშვით ბოლომდე. დილითა კიდე კაი შაურმაც დაუყოლებიათ ზედა. აუ ბაქა, იცი რა მაგარი ხალხია სინამდვილეში? ვაფშე არ არიან საშიშები. მაგაზე ცალკე დევილაპარაკებთ ჩვენ. რა გინდათ ვერ გავიგე რა? გასართობად ხო გაგვიშვით? ხო და გავერთეთ. იქნება დაგიჭირონ. რაღაცა რო ყლაპე. და მთელ ჩემ ბიზნესის კარიერასა დედა მოუსპა შენი გართობითა. მე რა გაღრიალებს პატრულს გამოუძახებს მეზობელი. ხო და მოუყევი პატრულს რაც ხდერი ჩამე ჩამჭითა.